არცამდე. არცევასთან დაკავში რომ თვითხრე ერთ რაღაცას რომ როდესაც ლეკვის ყიდვა უნდა თან რაღაცა ზოგადად პატრონ ან მიცაც უნდა ყიდვა ის რამდენიმე ლეკვი როცა არის ხო ანუ ასარჩევად როცა არის ხო მიდის და უნდა ჩაიმუხლოს ზოგადად და იმ 5-6 ლეკვიდან ერთ-ერთი ყოველთვის მივაწი. ჰა? და ის უნდა აიყვანოს. ანუ ყველა ვარიანტი ის უნდა აიყვანოს. რომელიც მოვა შენთან რა და ეს ხდება ყოველთვის.